საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატის ირაკლი ბარამიძის პროკურატურაში დაბარებისა და დაკითხვის ფაქტს გამოეხმაურა. ორგანიზაცია მოუწოდებს აჭარის პროკურატურას საჯაროდ უპასუხოს შეკითხვებს ჰქონდა თუ არა ადგილი ფსიქოლოგიურ ზეწოლას დაკითხვისას, რომელზეც კანონმდებელმა პროკურატურიდან გამოსვლის შემდეგ მათთან ისაუბრა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში ეჭვობენ, რომ მას შემდეგ, რაც უმაღლეს საბჭოში მმართველმა გუნდმა უმრავლესობა დაკარგა და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას საბჭოს თავმჯდომარის გადაყენების შესაძლებლობა მიეცა 4 წლის წინ გამოცხადებული ტენდერით დღეს დაინტერესებას შესაძლოა პოლიტიკური სარჩული ჰქონდეს. მით უფრო რომ ბარამიძის თქმით პროკურორმა მას შეკითხვები სხვა თემებზეც დაუსვა, მაგალითად მისი ქედის გამგებლობისას გახარჯული საწვავის თანხით, საკადრო პოლიტიკა, გაცემული ხელფასები და პრემიები. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო არ ემხრობა კანონდარღვევის რეაგირების გარეშე დატოვებას, თუმცა რა თქმა უნდა ჯერ უნდა დადგინდეს ნამდვილად იყო თუ არა კანონდარღვევა. მეორის მხრივ გარკვეულ კითხვებს აჩენს თავად მისი დაბარების გარემოება და დრო. გულისხმობთ იმას, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოში ამჟამად საკმაოდ საინტერესო პროცესი მიმდინარეობს, უმრავლესობა დაიშალა, როგორც იცით. ამ კონტექსში ვფიქრობთ, რომ შესაძლოა პროკურატურას მართებს მეტად ფრთხილი ნაბიჯების გადადგმა და ამ შემთხვევაში ჩვენ პროკურატურას მოუწოდებთ, რომ მან გააკეთოს განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად საფუძვლიანი იყო ირაკლი ბარამიძის განცხადება, რაც მან გააკეთა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთან, რომ დაკითხვის დროს მასზე ადგილი ჰქონდა ფსიქოლოგიურ ზეწოლას.